აქტუარა პუტინთან, კრემლთან და თქვენი მოღვაწეობის შესახებ გითხარით, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით თქვენ შესახებ და თქვენ ვიზიტზე რო გითხრათ, აი რაც ახლა განხორციელდა ეს ვიზიტი. დიდი მადლობა, ნამდვილად გამოვზიათ ეს მითომ და მართლა რომ გითხრათ, მე ვარ უბრალო ქართველი, საქართველო მიყვარს და საქართველოს შვილი ვარ. მე ჩამოვდივარ აქ იმისათვის რომ ხარ ჩემი მეგობრები, ჩემი მშობლების ჩემი მშობლები, ჩემი დები, ძმები და ეს არის ჩემი სამშობლო. რასაც აკეთებენ, აი ეს არ ვიცი, გეტყვით ერთი სიტყვით, ნაძირალები, ვისაც არ უნდა საქართველოს აყვავება, ვისაც არ უნდა საქართველოს მშვიდობა იყოს და აი ზუსტად მაგენი აკეთებენ ის ადამიანები, რომელსაც არ უნდა რომ საქართველოს მთავრობამ სისტემურად და წყნარად იმუშაოს და საქართველოს განვითარებას მიყვოს და ხალხის მოთხოვნების შესასრულებლად გააკეთონ. ზუსტად ეს არის უბედურება და ჩემ ჩამოსვლას ის აზრი ქონდა, რაც მე გითხარით და მაგალითად ატოცის საკითხი თქვენ რომ თქვით, მე იქ მოსახლეობებს კი არ ხტებოდი და რაც პოლიტიკის შეტარებისას მე მიდიოდი იმ დროს, როცა მთხოვეს ჩვენი გორელი ბიჭები, მეგობრები, რომ აი ამფერი რაღაცები ხდება იმ საზღვარზე მართულ შემოვენ ეკეთეთ და წამოდი ვნახო თუ გაიგე შენ თუ შენი თვალით შეხედე რა ხდება, რომ სათქმელი ქონდეს რუსეთში. ზუსტად იმენდო მწევედი მე რომ ადრე ვებნებოდი რუსებს მიჩიც და ადმინისტრაციაშიც, რას აკეთებ, რატომ სწევთ იმ საზღვარს, რატომ აბრაზებთ საქართველოს, რატომ ღებულობთ ზედმეტ მიწებს და შლით სიტუაციას არღებ და მევნებოდი ბატონო რომ თქვენ ნახეთ თქვენი თვალით რა ხდება. მე ვთქარი არა არ მენახია, მაგრამ მაშინ ეს ქართული პროპაგანდა უბრალოდ ჩვენ ვწევთ იმ მართულს, აი სადაც იყო საზღვარი გაყვანილი და ის საზღვარიც მიშა სააკაშვილის დამტკიცებულია. იმის გარდა რომ თვითონ გააკეთა ის სიტუაცია რომ ის ტერიტორიებს დავკარგეთ, თვითონ დაგეგმა ის საზღვარი და ახლა მაგენი მისი მომხრეები დარბიან და ამ მთავრობას აბრალებენ მაგას და რატომ არ იყო მაგალითად ბატონი გახარიო იქაო და რატომ რა უნდა ექნა გახარეს იქ რომ შესულიყო რა ომი უნდა დაეწყო თუ რა უნდა გეკეთებია. რა თქმა უნდა ის დამტკიცებული იყო თანაც სააკაშვილი და ეს თავრობა რა თქმა უნდა უთვალთვალისწინებს თავის პროტესტებს ევნება რუსეთს ოფიციალური ხაზი და ისეც და ეს იყო დიდი სისულელი და ატეხეს მაგაზე თელი ამბავი. უბრალოდ სპონტანურად იყო ეს შექმნილი, რაღაც ახალციხეში ღონისძიება ჩაატარეს ბიჭებმა სახალხო დიპლომატიის ხაზით, მშვენიერი ღონისძიება იყო, დაპატიჟებული ვიყავ მე როგორც ფონდის უმცროსი და როგორც მეგობარი ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაამყაროს კავშირები რუსეთთან, ზუსტად ამეთ ვიყავით და გავედით გორში და მეცხეთ ბიჭო მოდი შევხედოთ რა ხდება ბატონო ლიო, თქვენი შეხედულება და აზრი რომ ხონდით და მიუტანოთ იმ რუსეთს, რომ ეს არ არის მისაღები და აი დაგვასვენონ ჩვენც რომ ამ ეს იყო მიზანი. არ შესულვარ ატოჩში. ეს რასაც ამბობენ, ყველაფერი ყალბია და ყველაფერი აი დაჟე მეცინება და თანაც გიჟდები. ეს რა აზროვნის ხალხი არის და რა უნამოსო ხალხი არის. ვლადიმერ, დიახ, აი ეს საუბარი მაგალითად ეხლა რა თქმა უნდა თქვენ გარკვეული გავლენები გააქვთ რუსეთში ამდენი ხანი ეცხოვოთ, მაგრამ რამდენად შეეფერება სიმართლეს რომ ახლა ლამის აი პუტინის მეგობრად და რო შეხვალთ ლამის ფეხით ამტრევთ პუტინის კარებს, ლამის ესე წარმოსახეს სიტუა გააქვთ ესეთი დამოკიდებულება რუსეთის ხელისუფლებას და ერთი პუტინის კარები კი არა რუსეთის მინისტრები ვერ ურეკავენ პუტინს და მანამ თვითონ არ გამოუძახა არავინ არ მივახლოს მას და მის რეზიდენციას. მეორეთი კი რა თქმა უნდა მე არა ვარ არც სახლობელი და არც მეგობარი და არც არ დავსახურობ. მე რამდენი წელია რუსეთში ვცხოვრობ, მე სახელმწიფო სამუშაოზე არ ვმუშაობ. მე მეცნიერი ვარ და საზოგადოებრივ მოღვაწე ვარ. ვაკეთებ ბევრს, მე კი ვარ საბჭოების წევრი. მე პუტინის დობითი პირი ვიყავი არჩევნებზე, როცა ჯერავდა რომ რუსეთს ჭირდება პუტინი, რუსეთ პუტინი ბევრს გააკეთებს და ეს ყველაფერი იყო, რა თქმა უნდა, ჩვენ ხდებოდეთ ღონისძიებებზე, პირადად მიცნობს და პირადად სიტყვა მაძლევდა და ყველაფერი, ეს ყველაფერი იყო, მაგრამ მე რომ ვიყო პუტინის მეგობარი, მე უკვე დავალაგებდი ჩვენ საკითხებს საჯერ და უბედურობა ეს არის რომ არც მე და სამწუხაროდ არც ჩვენი თავრობაზე რა თქმა უნდა თავრობა არის ცოტა დისტანციურად გაწყობილი და არც ჩვენი დიასპორა რომელსაც დიდი ლობიური პოტენციალი აქვს, ლობისტური პოტენციალი აქვს, სამწუხაროდ არც იგენი არ იწუხებენ თავს რომ აი
ჩვენაც გავაკეთოთ და აი მაგალითად სომხები ეიღე, აფხაზები ეიღე, დაჟის ოსები ეგენი მუშაობენ თავრობასთან, ეგენი ლობერებას აკეთებენ, რუსეთი მაგენისკენ იყოს და თავისი პრობლემები გადაწყვეტონ და აი ეს ჩვენი უბედურობა ეს არის. ჩვენც ვერ ვაკეთებ მაგას. მე ბევრი ჩვენი თავრობა კი არა, ეს ოპოზიცია და რა ჯანდაბა არის ახლა. ეგენი აძახენ აგენტები, შპიონები, მტრები და არც ჩვენ არ გვაკეთებიან ბანკ საქმეს. აი ხათაშორის თქვენ ახლა ახსენეთ პუტინს და ბევრი რაღაც კრიტიკული განცხადებებიც ჰქონიათ რუსეთის ხელისუფლებას. ბევრი რამე თქვენს მე მგონი არ მოგწონთ. აი ახლა ჩვენი მოსახლეობა არ იცის ეს ბევრი, მაგრამ ეგერ ინტერნეტია, ეგერ ფეისბუქია და მე ვარ ჩვენ შრომდარშის ჯანსაღი ოპოზიცია რუსეთში. იმიტომ რომ მე არ მომწონს რაც ხდება შიგადა პოლიტიკაში. რუსეთში ეკონომიური მდგომარეობა, რა პოლიტიკა მიყავენ, ვინ მიყავს, მე ეს პოლიტიკური ყველაფერი შიგნიდან და როგორც მეცნიერი, ეკონომიკის დოქტორი და აკადემიკოსი ეს ყველაფერი ვიცი და იმიტომ მე ვწერ და ვებნები სიმართლეს. ახლა არახარ სწორი, ეს არასწორს აკეთებ, ეს არის ტრობა, ეს არის ძალიან ცუდი ამბავი, რომელიც არ მეტყან. შედეგ და თვითონ გაოცრებული რას აკეთებ, გინდათ ხალხი ქუჩაში გამეიყვანოთ თუ რა გინდათ. ამ საკითხებში კი მე ვარ რუსეთის მოხალახე, მე შემიძლია გავაკრიტიკო ეკონომიკური დარგი, მაგრამ ჩემი წინადადებებს სხვას მე რეალურს თუ არა თქულა კი არ ვამბობ, ეს ცუდია და ცუდი აქ რომ ოპოზიცია არის, არ გევიგე, აგერ უყურებ გადაცემებს და არც ერთი აზრი არ გამოთქვამენ. აუგენ ეს ცუდი, ეგენი, ეგენი, ესენი პოლიციის გინებით არიან გადასული ეს უსიცხლოები. ბიჭო, შეგიძლია თუ ოპოზიცია ხარ, მე დადები შენი წინადადებები, თქვი, აი ეს უნდა გააკეთოთ, მაგას არასწორად აკეთებ, მარტო კრიტიკა და ლანცვა ეფირშიც და ქუჩებშიც და ყველგან, არ ვიცი. თქვენ აიხა დიასპორა ახსენეთ, იქ ახსენეთ ჩვენი ურთიერთობები და ეხლა ხანს გამოვიდა თინა კანდელაკი ნტვ-ზე იყო გამოსული და თქვა რომ აი ჩვენ რო ლაპარაკობთ უკვე რუსულ-ქართულ ურთიერთობებზეო, აი კობა ნაყოფია, რომელიც არის კასირი ნაცმოძრაობის. ფულს აქშოულობსო და მე ამ ფული ჩააქვს და პუტინ ხუილოს იძახიან. ეხლა ეგ გიგა მაქარაშვილი, რომელიც აი მთავრობის სახთან და პუტინ ხუილოს იძახდნენ და რუსეთ ურთიერთობებს, სანამ ესე იგი ამ აქციას დაიწყებდნენ გავრილოვის ღამეთ რომ მონათლეს და ამ პუტინ ხუილოს, ერთი კვირით ადრე გორჩაკოვის ფონდს ყავდა ჩაყვანილი. აი, ცოტა არ იყოს გაუგებარია. მე იქნება შტაბეშტილება, კაცო, ეს რუსები თუ ჩვენთან ურთიერთობის დალაგება უნდათ, ამ ნაცებს ფულსაშოვნინებენ, მე ეს ნაცები მოდიან, მე მათი ლიდერები ჩაყავთ იქა. აი, ჩვენთვის ცოტა არ იყოს გაუგებარია, რა ხდება, რასთან გვაქვს საქმე. ანუ ორ მაგის სტანდარტია. შევარდნაძე მიცოდა ხოლმე, თქმა, აი ორი რუსეთიო. ანუ ორი რუსეთი არსებობს, ერთი რომელსაც უნდა რაღაცის გაკეთება ჩვენთან და მეორე რომელსაც კი არ უნდა პირიქით გაფუჭება. თუ რა ხდება სინამდვილეში? მარტო თქვენ კი არა, მეც მიგვერს ეს პოლიტიკა, რომელიც დღეს მდიდარდება რეალურად. მაგრამ იმის ბრალი რომ რუსეთს რეალური პოლიტიკის ხაზი არ აქვს. არც საქართველოს წინან, საქართველოსგან ისევე დიდი გეგმები და რაღაცა დაგეგმილი მუშაობა არ მიდის სულ. აი რაც ხდება, რაც თქვით, ეს ყველაფერი სპონტანურია. ნამდვილად ბევრი ბიზნესმენებია ქართველები, 40-50-ზე მეტი მარტო მილიონერებია, ვინც იქ მსახურობს და ზოგი მარგენიდან, რა თქმა უნდა, მიშა სააკაშვილსაც აფინანსებდა და ახლა ვერ ვილა თქვი რომ ჩვენი მოსახლეობაა და ახლაც აი თქვენ და ნაყოფია, აი ეგეც სათვისტომოს თავმჯდომარე სანქტ-პეტერბურგში კაკაბაძე, ეგეც იმიგივეს აკეთებს. ახლაც ეხმარება იმ ნაცებს და აქ არჩევნები დაიგეგმა, რომ ხალხსაც აგზავნის ფულზე და პირიქით ამ საკითხებს უშნოდ ამზადებენ და საქართველოს სასარგებლოდ კი არა, როგორც მე ვიცი, სასარგებლოდ. და თქვენ აი არ შეგიძლიათ სათვისტომოს რაღაც ხელი შეუშალოთ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ხელს ვერ შეუშლი, ეს მაგას ხელი უნდა შეუშალოს იგი, ვინც ფულს აშორნებს და ვინც ამუშავებს საქართველოს, რუსეთის სლუჟბები, რუსეთის სახელმწიფო და ეს ჩვენ ვარ საზოგადოება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვებნებით მაგას პირში და ჩვენ მაგას ვარ თქვენ და ვამბობთ თქვენ ასაკეთებთ. ჩვენ ვის ეხმარებით? თქვენ კიდე დესტაბილიზაცია იყოს და აი სულ ჯარხი და ომი იყოს საქართველოში. თქვენ პირიქით უნდა დაალაგოთ ეს საქმე, ფული თუ გაქვთ და გავლენა თუ გაქვთ. აგერ მიდით ადმინისტრაციაში მოილაპარაკეთ, მისში მოილაპარაკეთ, დააკავშირეთ და გააკეთეთ ის საკითხი, რაც საქართველოში ერგება. რამდენ ტელევიზიებში ახლა ვებნები, აგერ იყო
სახან გადაცემები. რაც უთხარი იმის მეათეთიც არ აჩვენეს. აჩვენეს იგი, რაც მაგენ საინტერესებს და აი ყელში მომიყვანეს, რომ მეც დავიწყე რეალური სიტყვების აი რაც გულში მაქვს იმის სხვა იმაზე, რაც საზღურებზე ხდება და სხვაგან. ეს არის ჩვენი უბედურება. რომ წაიღო. ხო, ეს არის ჩვენი უბედურება სამწუხაროდ. არც იქ არ არის ჩვენი ლობირება და დიდი დიასპორის მუშაობა, რუსებს სულ აინტერესებს, არ აინტერესებს, ეს არის სამწუხაროდ. აი რა რომ არის პოლიტიკა და რომ ყვირენ რუსები დაინტერესებულია ჰიბრიდული ომი მიდის იქ რუსეთს თუ უნდა და ჰიბრიდული ომით უწევდოდა აქ რუსეთს ტელევიზიებიც ეყოლებოდა ხალხიც ეყოლებოდა NGO-ებიც ეყოლებოდა აგერ ამერიკეთს რომ არის აქ გამსილი და ყველაფერი მაგრამ ეს არის სამწუხარო და ჩვენც ვცუდი რომ რუსეთს სულ ჯერ არ აინტერესებს სულ ჩვენი მდგომარეობა და ის რომ რაც საქართველოს საკითხებში შეიძლება და აქ დაეხმაროს ჯანსაღ ოპოზიციას და ეხმაროს თავრობას. ჯერ არა აქ მაგის. ბატონო ვლადიმერ, აი ეხა ერთი პოზიცია, აი თქვენ მინდა რომ შეგეთ აი დაგისვათ კითხვა, აი ამ თქვენ განცხადებას დაუპირისპირო მედვედევის განცხადება. ეხლა ხას მედვედევი მაგ ააკეთა განცხადება და თქვა რომ აი ჩვენ საზღვრებთან რომ ნატო მოიწევსო, ანუ ეს ჩვენთვის მიუღებელია და ახსენა საქართველოს უკრაინა. და თუკიო ჩვენთან, ანუ ჩვენ საზღვრებთან მოუახლოვდება ნატოს ჯარებიო, ჩვენ უკვე ადეკვატურ ზომებს მივიღებთ. ხო, მათი ადეკვატური ზომები ჩვენ ნახეთ 2008 წელს როგორი არის ადეკვატური ზომები, ხო და თუკი ისინი აი არიან ამ კუთხით დაინტერესებული, რომ აქ ნატოს ჯარები არ შემოვიდნენ. მაშინ გაუგებარია, ესე იგი აქვთ რაღაცა ინტერესი, ხო, საქართველოს იმ და თუ აქვთ რომ აქ მათთვის სასურველი პოლიტიკა გატარდეს, მაშინ რატო არ ატარებენ იმ პოლიტიკას, რადგან თქვენ საუბრობთ, რომ აქ ტელევიზიები, იგივე მაგალითად თავიანთ დასაყრდენი, ანუ აი ამას ამის მსელო, ანუ მათ უნდათ რაღაცა მახვილი ხელით, ანუ აი უბრალოდ რაღაცა სხვანაირი პოლიტიკა აქვთ, უბრალოდ აი სხვანაირი პოლიტიკის მიმდევრები არიან, უბრალოდ თუ რა ხდება, ვერ გავიგე, აი რაში უმოვნი პანიატო, რა თქმა, ხო იცით ხა თქვენს და მე ვერ ვგებულობ რუსეთის პოლიტიკას, აი ჩვენთან მიმართება. არა, ჩვენებიც რო ცოდავენ, ეს გასაგებია, პირველ რიგში ჩვენებიც ცოდავენ, თუ ცოდავენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დაკარგული ტერიტორიები და არა რუსები და ჩვენ უნდა მივიდეთ მათთან სალაპარაკოდ და არა ისინი. ისე გამოდის, რომ ვითომ იმათ რუსეთს კონდეს, ესე იგი ჩვენი ტერიტორიები მიწვით. ხო, ხო და მაგრამ აი მათი დამოკიდებულებას თუ ისინი წუხან ნატოს ჯარების შემოსვლას, რაღაცა ხო უნდა შეეცადონ, რომ აი გამო მოასწორონ ამ კუთხით რა. ჩვენთვის სამწუხაროდ აკეთებენ, მაგრამ აკეთებენ თავის თვალსაზრისით, როგორც მაგენს გონია და უფრო ნაკლები ძალა რომ დაკარგონ. აი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა რუსეთს რამდენჯერ გაგვამხილა, რა არ გვინდა ეს ნატო და ჩვენ ვაგრძელებდით მაგას, ჩვენ ვაგრძელებდით მაგას. აი საშუალება რომ არ გაქვს ახლა დღეს ნატოში შესვლას. ხო? ჯერ ერთი საფუძველი მიშამიცა რომ დაიწყო რეალურად ომი. მეორეს კი აი ეს ომი, საზღვრები დავკარგეთ ტერიტორიები და თქვენ იცით რომ რატო არღებულობს მეხუთე მოხუცდან არღებულობს ისტერიის სახელმწიფოები, ვისაც არ აქვს საზღვრები აღნიშნული და დამტკიცებული. კონკრეტ ესეც სამუშაო, ეს ცუდი სამუშაოა, მაგრამ ეს არის რუსეთს აქვს თავისი გეოპოლიტიკა და თავის თავს, იმიტომ რომ სხვა ზალა და სხვა მოლაპარაკება და სხვა გზა ვერ ნახა. რა თქმა უნდა მეშასთავრობასთან ვერს ნახავდა. ახლა სულშლიან რომ დაიწყოს ლაპარაკი, ამ თავრობას სულშლიან ზუსტად 1000 ჯერ თქვი დაასვენეთ ეს თავრობა ერთი მიეცით საშუალება რომ 1 2 3 წელი ქემაინც იმუშაონ სისტემურად და გააკეთონ რასაც აკეთებენ თავისი გეგმით და გამოშლება ყოველ დღეს ეს ქუჩაში გამოსლები გინებები რუსეთთან გინებები რომ რუსეთმაც მიიღოს ზომები ისეთი რომ რასაც აფუჭებს საქართველოს ეკონომიკას და საქართველოს განვითარებას ზუსტად აი წრების საკითხი ეს მარტრობის საკითხია რასაც აკეთებს დღევანდელი როგორც მე ვიტყოდი преступная оппозиция. მაგრამ ოპოზიცია არა, ოპოზიცია თუ უნდა კონდეს აზრი და უნდა დაუდგე გვერდში და თავისი წინადადები, თავისი გამითარების გზით დაეხმარო ამ თავრობას და ერთად უნდა გააკეთოთ ეს საქმე. აი თქვენ ახსენეთ, ეხა ეს სწორი ბრძანდებით, ეხა შევარდნაძესაც ქონდა მცდელობა, ფედერაციაზე მოდიოდა აფხაზები, პრიმაკოვმა ჩამოიყვანა არძიმბა, 97 წელს ჩამოიყვანა პრიმაკოვმა არძიმბა და ფაქტურად ფედერაციაზეც იყო ლაპარაკი, მაგრამ მერე შემდგომში და სავლეთმა ფაქტიურად გაერთიანებული საქართველოს ჩაშალა, იმიტომ რომ ჩვენ გაერთიანებული ვიყავით. აფხაზეთთან უკვე პრობლემა, ოსები შედაც უკვე ფაქტიურად ოსებთან და ერგნეთის ბაგროვა და ცხინვალში ჩადიოდი, ნომრებს ღებულობდი. სამეს უკვე
ანუ ეს მოხდა 2003 წლის ვარდების რევოლუცია, რომ სწორედ საქართველო არ გაერთიანებულიყო, შემდგომ ითობ სააკაშვილიც რაღაცა რა ლამაზი თვალები აქვსო პუტინსო და პუტინის თვალებში ისეთი ამოიყოლი სიყვარული აუხსნა პუტინს ლამის, მაგრამ შემდგომ რაც მოხდა თქვენ დაინახე და პუტინმა თქვა ნაშკინულიო, გადაგვაგდესო ივანიშვილიც რომ მოვიდა ხელისუფლებაში ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენი თანხვედრა თუ მოხდება პოზიციების ტერიტორიული მთლიანობა აღდგებაო და ანუ გამოდის რომ ჩვენ აი ამ ტყეობიდან ვერ გამოვდივართ დასავლეთის მარგველაშვილმა თქვა სხვათაშორის რომ აი ჩვენ რო თუ დაველაპარაკებითო რუსეთსო დასავლეთს უნდა შევეკითხოთო და აი თქვენ როგორც ქართველი ადამიანი ხართ მე კი ხართ რუსეთის მოქალაქე მაგრამ უფრო ქართველი ხართ ვიდრე აქ უფრო შევტკივათ გული საქართველოსზე უფრო შევტკივათ გული ვიდრე მე მგონი რუსეთზე და დამეთახო ხო და აი რაში ხედავთ მაშინ გამოსავალს დასავლეთი ჩვენ რუსებთან არ გვიშეს ალაპარაკოთ ამ რუსეთშიც კიდე ისე არის აჭრილი სიტუაცია ეგ სომხური ლობი ძლიერია და ну лавровის ფაქტორსაც თუ გავითვალისწინებს რომლებიც რაღაცა თითქოს დიდათ არ არის დაინტერესებული აქ რო ურთიერთობა დაალაგდეს ну რავი ესე ჩანს აი რა მაშინ აი რისთვისა ვარ ჩვენ განწირული რომ აი რა უნდა მოხდეს მაშინ აი თქვენ როგორ ფიქრობ გარღვევა სად უნდა მოხდეს ჩვენ შორის რო ურთიერთობა განწირული ვარ თებისაცო ჩვენ ვერ დავლაგდით ჩვენ ვერ მივხვდით რომ რუსეთს რეალურად არაფერი არ გაგეცდება რუსეთი არის ჩვენი დიდი მეზობელი რომელიც თითქმის ხუთი საუკუნეა ერთად არის ჩვენთან მართლმადიდებელი ქვეყანა და არის დიდი ძლიერი ქვეყანა რომელსაც აქვს თავის პოლიტიკაც ზუსტად რუსეთთან მეგობრობაში საქართველოს გავითარდა და 91 წელს საქართველო გამოვიდა 5 მილიონ ნახევარი მოსახლეობით განვითარებული და ყველაზე კარგად მე მგონი ამ საბჭოთა კავშირში ჩვენ ცხოვრობდით მაგრამ მე კიდევ დავიწყეთ ვიღაც პატრონის ძებნა ან ამერიკა ხან თურქეთი და რომელიც რამდენი წელს ყრობდა ჩვენ და აი ზუსტად ეს გააფუჭა ყველაფერი და რუსეთს რეალურად გეტყვით რუსეთი დღეს არის მზად რუსეთს საერთოდ უნდა საქართველოს ყავდეს მეგობრად და საქართველოს დაშლას კი არ აინტერესებდა. თქვენ ხედავთ შვენერად რომ ეს ტერიტორიები აფხაზეთის და ოსეთის ჩრდილო მას სამაშაბლოს ტერიტორიები დღეს არ არის გამეთარებული. რუსეთი მარტო იმ ფულს აძლევს რომ აი რაცა ხალხს პენსია ქონდეს და ორი კაპიკი რაცა ნახონ ინვესტიციებს იქარდებს. იგენსაც არ აძლევს საშუალება რომ გავეთარდეს და სხვას საერთაშორისო კავშირებზე გავიდნენ. ხომ არის თავისუფალი და დამოუკიდებელი სახელმწიფო მაგრამ ეს არ არის რუსეთი გასაკეთებს, იმიტომ რუსეთი ელოდება, როდის დაიწყებთ ჩვენ დიალოგს, როდის გაუგებთ ერთმანეთს, როდის გავითვალისწინებთ ერთმანეთის ინტერესები, რომ საქართველოს კიდევ იყოს ფლიანი და მეგობრული მართლმადიდებელი ქვეყანა რუსეთის გვერდში. აი ეს არის რეალური მიზეზი და ვთქვი მე იმ გადაცემაშიც, რომ ელოდებიან რუსები და თუ იქნება დიდ დონეზე შეხვედრა, მე მგონი ძალიან დიდი გარღვევა იქნება რეალური. და ჩვენ მივახცევთ იმას რომ აი მოკლე ხანში თუ მოვილაპარაკეთ ყველაფერზე იქნება საქართველოს მთლიანი და იქნება დამოუკიდებელი და არავინ თითსაც არ კრავს საქართველოს აი დღეს რომ ხდება აი აზერბაიჯანმა დაგვიჩამრა ხო დავით გარეჯელს ხედავ ჩვენ იქ სომხები უმეტესად უკვე აფხაზეთშია და აფხაზები მაგალითად გონია აფხაზეთი უკვე მაგენის არის აგერ თურქეთი რაზე აიღო თელი საქართველოს თურქეთი თბილისი აღარ არის აგერ ირანელები და ბაიმი თურქებით არის პლეხანოზე რო გაიროთ საღამოს რა ბათუმი და რა ის თბილისი აღარ არის ჩვენ რა თქმა უნდა ეგევე ბათუმში არის და ხალხს ამეწყებო რომ კარგსის შეკრო ამობილ ხომერიქს უნდა დაგვანდუროს არა მე თურქეთში ბევრი მეგობრები მეყავს და ყველაფერი მაგრამ მე ერთ რამეს ჩვენ ბათუმელი ბზანდებით რა თქმა უნდა ბათუმი და ყველაფერი ვიცი და აგერ კარგსის ხელშეკრულ მომთავრდება ზალცასხი ფათოა ყველაფერი ერთ რამეს ვამბობ ამბობ ხომერიქს უნდა დაგვანდუროს თურქებთან. არაფერი არ მედა. მე მინდა რომ თურქმეთმა აიღოს და დაწეროს ოფიციალურად რომ მე სიტყვით კი არა და სიტყვით ვიცით რას ამბობენ მაგენი რომ ბათუმი და რეზი ერთია ჩვენია რუკაზე დახატული აქვს ბათუმი და ყველაფერი სიტყვით დღეს რაც ხდება ხო დაწერო უბრალოდ რომ ჩვენ არ აგვაქვს საქართველოს საზღვრებთან პრეტენზია ჩათვლით აფხაზეთის და სამაჩობოს ეს დაწერო ეს ახლა არც ახლა და არც მომავალში პრეტენზიები არც გვაქვს და არ გვექნება всё, кемайнц кахалди გვექნება და საფუძველი რომ ხვალ რომ იქნება 21 წელი და კარცეს შეყრუბლო დამთავრება ეტყოს ის მაშინ თქვი და ახლა აგერ აი ხედავთ რუსეთს თუ არა აქვს პრეტენზია მე შემიძლია გავლენა გავაკეთო და ავიღო აი ეს ბათუმი
ეს არ ვიბედურებ და მაგას არ. აი თურქეთის ელჩი ახლა საცხადებს, მაგრამ ისე თურქეთის ჯარის და ნატოს ჯარი არის და ნახეთ მათი სიმხეცე როგორ უსწორდებიან მაგალითად ქურთ მეომრებს და ქურთ მოსახლეობას, აი ესე რომ შენატრიან ესენი რა ქვია, აი ნატოს შენაერთებს, ნატოს შენაერთი არის თურქული არმია, რომელმაც თავის სიმხეცე ანახა აი ამ დაპირისპირება. ახლა აი ახლა რო ისდენ აქ ნაცმოძრაობის აქტივისტები, აი თქვენ ახლა აი ჩათვალეთ ამას გეტყვიან. აი კი მარა რუსეთს თუ უნდა ურთიერთობა დალაგება, აი ოკუპაციას რატო აკორციელებს? მე მომიდეს ჯერ დაგვიბრუნო და მე დავეწყებ ლაპარაკს. თვითონ თქვენ როგორ წხვით, აი რუსეთს უნდა და მაგენც არ უნდა. ვისაც უნდა ის უნდა დაეწყოს. ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა. ჩვენ უნდა ვიყოთ ორჯერ ჭკვიანი და სამჯერ ჭკვიანი, მე ვთქვით. ჩვენ უნდა დაველაპარაკოთ ყველას. მე კი არ ვამობ მარტო რუსეთის კედაროს შეტრიდა და ჩვენ უნდა გქონდეს რეალური პროქართული პოლიტიკა. საქართველოს ბედი და საქართველოს მომავალი და თუ ამფერე პოლიტიკოსები იქნება, რა თქმა უნდა, იგი პირველ ყოველად დაალაგებენ რუსეთთან საკითხები, რომ მიციან რომ ჩვენერად ჩვენი ეკონომიკის გინ დაიღეთ, თლიანობის ტერიტორიულ თლიანობის ყველაფერს წვეთს რუსეთი დღეს. სხვა არავინ არ გადაგვიწყლს, აგერ ნატომ გვითრა, ხო? შემოდეთ, пожалуйста, ნატოში და ის საზღვრები დაიმიწყეთ. ზოგი ამბობს ახლა ამართლებს საქაურია პოზიციო, ეს დროებით გვითხრეს და შევალთო, დროებით არაფერი არა, როც შეხვალ იქვე დარჩები, მაგრამ დაჟე ნატოშიც რომ იყო, შენ ვერ დაიცავ იმ ბათუმს დღეს თურქეთიდან. იმიტომ რომ იმას თუ ეკნება პრეტენზია და საფუძველი აი კარსის ხელშეკრულება დამთავრდა, ეს რუსეთმა დაგვითვო. რუსეთსაც თუ აუდგა, ყელში ეტყვის, ხო, რა თქმა უნდა, მე ჩემი მაინც არ არის და მე გამოვდივარ იმ ხელშეკრულებებში და რაც გინდით გააკეთეთ. ვინ შოუშლის თურქეთს, გამაგებია, ნატოს შოუშლის თუ ამერიკა, ამერიკა მაგრამ გეიცა. თურქეთელი მშობლებიდან და თქვენ ძალ სწორად ძალ უხეშად იქცევიან. თავებს უჭრიან აი როგორც რა ვიცი რომელსაც უბედურება არიან და ეს ეგენი მოდიან და ჩვენ ხალხს არალონებენ თავის ქუჩაზე. აი სწორედ დიახ, სწორედ თქვი, თქვენ ახლა ახლა რო ლაპარაკობთ ამერიკა ნატოს წევრი ქვეყანა არ ემორჩილება ამერიკის პრეზიდენტს. ამერიკა მოხარო დაიხიე უკან არ შეავიწრო და ფეხებზე დაიკიდა და ბოლოს რო არ გავუვიდა მე იმას ტრამპს თქვა რომ ჩემი მეგობარი არისო ვინაიდან ის ფაქტიკია თავიდან იდიოტი ეძახა დებილი თუ არა ხარ დაბრუნდი რაღაც ისეთი უხამ სიტყვები ხმარა ამერიკის პრეზიდენტმა და მე რო ვერ გააკეთა ჩემი მეგობარი არის ერდოღანიო ხო და აი რა მაინტერესებს აი ქართული ლობი ახსენეთ თქვენ აი ჯერ კიდე კომუნისტების პერიოდიდან მაშინ ლობი ცოტა სხვანაირად იყო, ქთამით ხდებოდა, ანუ რო ჩადიოდნენ, მოქთამა ხდებოდა. ლობიც ეგ არის, ფულს ლობი ხა ესებით ფული უნდა გადაიხადო, ლობისტობას არავინ არ გაგიწევს ისე ჰაერზე, ხო? და თითეული აი კომპარტიის ცეკას მდივანი ჩადიოდა იქ, რომ რაღაცა მაგალითად ჩვენი ლობისტობა რა იყო, კომუნისტო, კარგი რაღაცა ჰესები აშენებულიყო, ობიექტები, ფული წამოსულიყო, ტრანში წამოსულიყო და აი ყველაზე აქტიურად ამ კუთხით ჟავანაძე მიმუშავა, ჟავანაძის დროს აშენდა ყველაფერი. ეხლა სამწუხაროდ რუსეთში ჩვენ ლობი აღარ აქვს. აი ეს ინტელიგენციაც, რომელიც იყო ძლიერი ზურაწერეთელი, მაგალითად იქ აუ ექიმები ყო, აი ესენი ყველა ჩუმათ არ ერევიან ამ პოლიტიკური მაშინო. აი მათ მაინც, აი პრიმაკოვი მახსოვს, დაბადების დღე იყო პრიმაკოვის და იქ პუტინი მივიდა ამ დაბადების დღეს და თქვა რომ რო დაუსვეს კითხვა აფხაზეთ და სამაჩაბლო და რა მე შეიძლება კაცო გაერთიანება, მე ეს კაგებეშნიკური იმას დააბრალეს, რომ ვითომ კაგებეშნიკურად თქვაო და აი როგორც თქვენ იბძვით ეხლა რომ რაღაცა ურთიერთობების დალაგება ჭირდება და აი სწორათაც იბძვით, იმიტომ რომ მოლდოვის მაგალითი მოვიყვანე, აი მოლდოვამ ტერიტორიულ მთლიანობა ფაქტურად აღიდგინა ამ ურთიერთობებს. აი არ არის ხალხი რომ აი გაერთიანდეთ იქ რუსეთში, რომ აი რაღაცნაირად დაიწყოთ, იმიტომ რომ ერთი მერცხალი გაზაფხულს აი თქვენ აქტიურობთ იქ რაღაცა ხუბუტიას, ნუ რაღაც პირადი ტრაგედია აქვს და ის ჩამოცილდა უკვე ამ იმას, აი რაღაცა რომ გაკეთდეს არ შეიძლება, ჭაჭიაც არის რაღაცა, ანუ სამწუხაროდ ეს არის ჩვენ უბედურებ რომ ჩვენ ქართველები ვერ ეციანდებით ერთმანეთს. ჩვენ არ შეგვიძლია იმის გაკეთება, რასაც აკეთებენ სომხები, ებრაელები. ჩვენ პირიქით თუ ვინმე რამე შეუშლის ერთმანეთს ხელს უშლის. აი კაცი პრობა არის ერთმანეთს. აი იგივე არის. იქ რაც აქ არის, იგივე იქ არის, თქვენ რომ ეცოდეთ, მაგრამ საქმე მაგაში არაა. ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი რეალური. უფლოთაც გაკეთება ჩვენი მეცნიერები, ჩვენი ექიმები, აკადემიკოსები, მაგენი არჩენენ პირველ პირებს, ხო? მიდგმაც აქვენ მეგობრობს და ლაპარაკიც აქვენ და ეს არის ლობისტური პოტენციალი და მაგრამ რა თქმა უნდა ეგესაც უნდა რომ აქედანაც მოვიდეს ის პოლიტიკა რასაც შეარბილებს სიტუაციას და
ჩვენ უძახეთ აი ვინც რუსეთშია ხომ ერეკი მტერი ხარ აგენტი იგენი ყველა მტრებია რუსეთის დიასპორა ვაფშე არ ვარგა და აი ამფერი მოდბით ვერაფერი ვერ გაგცდება ჩვენ არ შუ თუ არ შუტრიალდე და იგენსაც არ დავაინტერესებს ვინც ეხარ ის გაიღვიძე შენის სამშობლოა ბიჭო კაი ფულშონილობ აქ სახსი ყიდენ ათევსებს დაეხმარები მაგრამ სახელმწიფოს არ უნდა უკნ ეს არის უბედური რომ არ მუშაობს ეს და დარაჩელი მოლდავეთი ახსენეთ მე გეტყვითურ მე თვითონ რამდენჯერ ვიყავი ნამყოფი მოლდავეთში ძალიან კარგად ვიცი სიტუაცია და რეალურად დააბრუნეს მოლდავეთი და კიდევ ერთ რამეს გეტყვით ვამბობდით და წერდით საქართველოს ბედიც გადაწყვეტილია მაგრამ ჩვენგან აქ არ არის გადაწყვეტილი ზუსტად იმარებ მე რეკამ გადაწყვეტა რომ საქართველოს და უკრაინაც შევა რუსეთის გეოპოლიტიკურ ინტერესებში და ზონაში დამიჯერეთ რომ ეს იქნება დღეს აი როგორც მოლდოვეთი იგივე იქნება აქა და ჩვენ მაშ არ უნდა უსადოთ მაგრამ ეს იქნება და ჩვენ დაგვაჩურებენ და მე მოვალს კიდო რუსებთან და ვთხოვთ გვიშველეთ აი მიგვიღეთ გაგვიკეთეთ რამე ჩვენ უნდა დღეს დავიწყოთ მაგი დაველა და დავიწყოთ ლაპარაკი რომ ეს უნდა იყოს პორტუნტურად გაკეთებული და კაგავერისა და რავნ ხუსლოვი ხა ჩვენ ჯერათ რომ აფხაზეთ და სამაჩაბლოს რუსეთი დააბრუნებს ყველაფერი ჯერაც რომ ამჯეროდეს არც ვიტყოდი და არც გავაკეთებდი მაგას. სულ მაგას ვამბობდი და პირველი დღიდანვე ვამბობდი იმას. რუსეთს უნდა თავისი გეოპოლიტიკური ინტერესის გატანა და რუსებს უნდა რომ დაცმული იყოს ის ხალხიც ვინც იქ არის დღეს, ხომ კი არ გახსნით იმ პერპირობებს შექმნის, რომელიც კონდეს თავისი გარანტიები, რუსეთის გარანტიები, გინდ კიდევ ამერიკის გარანტიებიც იყოს და აი ამ საკითხით ყველაფერი მოგვარდება. უნდა დავეწყოთ საუბარი და დღესაც უსმინეს თუ გუშინ გადასცემებში რა ის საუბარი ბოდიშა გუბაზე სანეკიძე რომ ყვირის იქეთ რომ რა ის საუბარი ვინ უნდა ელაპარაკოს ეს დაჩმორებული და აგინებს თავის თავრობას პედაპედ როგორ შეიძლება მაგე როგორ ვინ უნდა დაელაპარაკოს ბიჭო აბაცადე გუბაზ და შენ დაელაპარაკე ერთი გაყიდე მეორე გაყიდე ასე კი არ გამოვაქ ენას ვალი პატრიოტი ბიჭი იყავი რა მოგივიდა უნდა დაელაპარაკო თავრობას უნდა პირიქით ხელი შოუწყო ხათაშორის აი გიორგი გახარიას ამ კუთხით იმედით უყურებენ იმიტომ რომ მან თქვა რომ ნუ აი როდესაც დაუსვეს აი ხა ამოიწურავ ბოლოს და ამ წვანილზე და კიტებზე როდემდე უნდა ვილაპარაკოთ ეს კარასინის შეხოს აი როდემდე ვილაპარაკოთ ხო და ნუ ხა მან თქვა რომ ნუ ჯერო არ ამოიწურავ ეს თემა და ხათაშორის პატრიოტ ალიანსის აღშფოთება გამოიწვია პატრიოტ ალიანსის მუშაობს ამაზე რომ აღდგეს ურთიერთობები და მართლაც ეს ხა როდემდე უნდა ვილაპარაკოთ ამ კიტებზე და პამიდორზე აი და მე კიდე ხა რაღაცა აი არ შეიძლება რომ რუსეთის ხელისუფლება რა თქმა უნდა ელოდება საქართველოსთან მესიჯებს მაგრამ აი იქიდანაც რომ წამოვიდეს გარკვეული სიგნალი რომ აი თუკი ჩვენ შორის ურთიერთობები აღდგება რა ტერიტორიული მთლიანობის კუთხითაც პრობლემები არ იქნება აი მაგალითად პრიმაკოვი როდესაც იყო მაშინ იყო ესეთი მესიჯები პუტინმა გააკეთა ესეთი რატომაც არა აფხაზეთ და სამა აი ესეთი მესიჯები რომ გააკეთდეს ეხლა ახაც ხო უკვე უფრო სხვანაირი შეიძლება სიტუაცია შეიძლება თუ არა ეს გაკეთდება ეს მესიჯები თქვენ ვერ ხედავთ მაგალითად მე როგორც ვიცი და სახალხო დიპლომატიის ხაზით და მე ვიცი სიტუაცია და ერთ-ერთი მე რამდენჯერ გემნევით მე იმ გავრილოვის ჩამოსლაზე რომ ატეხეთ ეს ამბავი არა მომეცვით ეს მესენჯერი ხო რატომ ჩამოვიდა ის კაც იმ კაცს უნდა ეთქვა რომ ოქტომბერში უვიზო რეჟიმი ისხდება დავშდეთ დევიწყოთ აი ჯერ პარლამენტებს შორის ლაპარაკი ხო ხომ ჩამოვიდა ამხელ ეს იყო ყველაფერი მესენჯერი მაგრამ ჩვენ არ გვინდათ ეს გავიგოთ არ გვინდათ მაგას შევხედოთ ჩვენ კი არა ქართველ ხალხს კი უნდა ნამდვილად 80% და იქნებ ამ თავრობასაც უნდა ვინ რაც არის დღეს რეალურად მაგრამ იგენსაც უშლიან ჯერ ერთი სასტიკად უშლის ეს აპოზიცია რომელიც წრის ხაზზე დგანს მეგობრის და ოპოზიციის ხაზზე კი არა ზუსტად საქართველოსთვის და ზუსტად იგენი ვინც დღეს რეალურად ოკუპირება გოუკეთა თელ საქართველოს თელ საქართველოს სულიერიც და რეალურობა და არაზნებ საქართველოს თავრობას და ნაბიჯი გააკეთოს და იგი რაც აინტერესებს საქართველოს აი ეს ხაზი გაიტანონ და ის ანუ გავრილოვს უნდა ეთქვა უნდა და ეთქვა რომ უვიზო მიმოსვლა ამდვილად ოქტომბერში ეს იქნებოდა ახლა უკვე მე თვითონ ვიცი და ჩვენც მაგაზე მუშაობდით და საერთოდ ეს უვიზო რეჟიმზე მე ბოდიში და ჩხუბიც მაქვს რუსეთში აი რამდენი წელია თავი არასტორია მაი ვებნები არასტორთან კეთებ ხა
ხალხმა მოვიდეს, ნახოს ერთმანეთი, იმეგობროს, აი ეს იქნება გარღვევა, ეს იქნება დალაგება სიტუაციის და იგენსაც სხვათაშორის ეგ პუტინმა თქვა, აი სანამეს გავრილოვი ჩამოვიდოდა, პუტინმა თქვა, ხო იყო და აქიდან იყო ესეთი მესიჯი, ჩუგოშვილი გამოვიდა, მე არაერთხელ გავუშვი ესა და თქვა, რომ ჩვენს გავს პროვოკაციას არ დაუშვებთ, ანუ პროვოკაციას არ დაუშვებთ, უვიზობ იმოსვლა, რომ ადგეს. სამწუხაროდ ამ ხელისუფლებაშიც არის სპეცსამსახურების, უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების აგენტები. ერთ-ერთი არის აი ნინო ლომჯარია, სახალხო დამცველი თქვენზე, ეხლა ხანს გააკეთა განცხადება, რომ აი თქვენ რო იყავით ეხლა ჯავახეთში ჩასული, საქართველოს სპეცსამსახურები უნდა დაინტერესდნენო, ხომერიკი რო ჩავიდაო ჯავახეთშიო. აი თურმე კაცი, რომელსაც დედა ყავს იქ დაბადებული, რა თქმა უნდა, დედა იქიდან აკავს, რა თქმა უნდა, ბათუმელი კაცი ხართ, რატომ არ უნდა ეხლა მე ფიქრობ, მეც ეხლა კრემლის აგენტად მომნათლავენ, იმიტომ რომ ყველა ჩემი გადაცემა, ყველა ჩემი სტატია უმრავლეს შემთხვევაში შუ მაღაზიაში ლაპარაკობს. გენერლობას მოგცეთ, თუ გესურიათ. გენერლობას მოგცეთ. ხო, რა ვიცი. ხო, რომ რუსეთ საქართველოს ურთიერთობის გარეშე ტერიტორიულ ურთიერთობას. ა ტერიტორია უნდა დაიბრუნო ომით. ეს უნდა გესმოს. ანუ ომით უნდა დავიბრუნოთ, ომი ჩვენ ვერ დავიბრუნებ. არ უნდა დაიბრუნოთ დიალოგით. აბა სხვა გზა არსებობს. ამათ ფანტაზიები რა, რუსეთი დაიშლება და რუსეთი რომ დაიშლება იმ ნაირან. ხო, და ჩვენ დაგრჩება რა. ხო, ჩვენ დაგრჩება სოჩი და ისა ადლერი. სწორი ხარ, დიდი ზღაპარია, მაგრამ თქვენ ახლა თქვით ხუმრობეთ, მაგრამ მეც გვიჟდება აი ხალხზე, რომელიც აი რეალურად ბოდიალობენ და ხომ ჩემზე რომ რაღაცა სიტყვიან. ჩემზე მეტრი პატრიოტი ისვიათაც მეინახება. მე რასაც ვაკეთებ, თავისი თავით ვაკეთებ, თავისი სასწრები და თავისი იმით. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, არც ერთ დღეს არ მომსახურებია, არ მიმუშავებია სათავრობო ორგანიზაციებში და ზუსტად იმას ვაკეთებ, რომ საქართველოს ჩემთვის პირველ ადგილზეა. გამიგეთ, მე რუსეთში წარმავალ, იქ წარე დღეს ვცხოვრობ, ჩემი შვილები ცხოვრობს, ჩემი სამშობლოა, მაგრამ რუსეთი დიდია და ბევრი რაღაცები აქვს, იქ საფრანგეთი არ მოვა და ხომერიკის დალაგება არ არის საჭირო. ზუსტად ჩვენ მომართ პატარები და რომ ვიჭკლიპებით აქა და არასწორად გვექცევენ და ანგრევენ ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ წუნებას. აი ზუსტად ეს მაწუხებს მე და მე მარტოც რომ იყო, აი ხომ თქვით, არავინ არა მარტოც ვიქნები, მე ჩამოვალ და გავაკეთებ რომ ჩემ სიდისთან და ჩემ სამშობლოსთან მომართ. მომესმინეთ და იგენი ვინც ბოდიალობენ, ბატონ ვლადიმერ შოუშად, მაგენს ვინ ეკითხება, სად შოუშვან ხომერიკი. აი ერთი ფაქტი დამისახელონ, პატარას ფაქტი, რომ დაჟე მე ერთ კაცსაც ხარ ვესაუბრი და რაცხა პოლიტიკას ვატარებ და რაცხაც ვაკეთებ. ანდა ერთი ნახევარი ფაქტი, რომ ვესაც ხარ ვიცხასა მსახურობ და ვიღაცა ის აგენტი ვარ. ეს ბოდიში და გათახსირებული და უნამუსო ხალხია, ვინც მაგას ამბობს. აი მაგას გეტყვით და დამიდგენ და მითხრინ, ერთ ნახევარი ფაქტი მომიყვანო. მე ჩამოვდივარ აქ ჩემ მეგობრებთან, ჩემ ქვეყანაში, ჩემ სახში, წავალ ჩემ დედებულში თუ სად წავალ და კიდევ ერთ ამასაც გეტყვი, მე რომ დავდივარ, მე პატიჯებს ეს ხალხი ჩვენი საზღვაოება, იმიტომ მას აქვს დიდი მოთხოვნა რუსეთთან მეგობრობის და აწყობის საქმის და გამთლიანების და ყველაფერის. ეგენს არ უნდა თუ არა ვინც არის, აი ეს ნაცები, ნაცკოცები, რომელიც უშლიან მაგას ხალხს, უნდა ხალხი თვითონ რაზმდება, ხალხი თვითონ აკეთებს აი ეს დიპლომატიური ორგანიზაცია, სიმართლიანობის, მეგობრის ორგანიზაციებს, რომ უნდებიან დაეწყოს ეს დიალოგი და რადგანაც მე ცხოვრობ, მეც მაქვს იგივე ორგანიზაცია, მეც მაგას ვემსახურები. იმიტომ პატიჯებენ და მე როგორც წუმარი ჩამოვდივარ და დიდი სიამოვნებით ჩამოვდივარ, იმიტომ მე მაგალითად ახალციხეში 51 წელი არ ვიყავი. ავი გევედი გორში, მე 79 წელში წევედი აქედან, 28 წელს ვიყავ, მე ახლა ბაღანა ვარ, მაშინ და წევედი. ბევრი რაღაცა არ მინახეა, ბევრი ჩვენი კუთხეები არ მინახეა, რომ ჩამოვდიოდი მაინც ბათუმში და თბილისში და მივდიოდი უკან და მე ეს უბედურება ჯანდაბა იყო გადატრიალების იქით-აქეთ. მე სააკაშვილი მოვიდა იმ ჯანდაბაში 10 წელი არ შემოვიდოდა და არ შემოსულა და დიდი სიამოვნებით დავდივარ, უყურებ ჩვენ კუთხეებს, იმიტომ ვიყავი ახლა გორშიც, კახეთშიც, აგერ კარელშიც და ყველგან დავდივარ და ჩემი ხალხს უნდა მოვეფერო და ჩემ ქვეყანას და ზუსტად მაგას ვემსახურები და არც ერთი აი ხალხსაც მინდა უთხრო, არ დაეჯეროთ მაგ მაიმუნებს, მაგენ სუნდებიან ზუსტად ეს, რომ აშალონ ყველაფერი და არ მიცენ არც სამთავრობოს დიალოგის საშუალება, არც წყარე მუშაობა და საქართველოს განვითარება არ უნდა და მაგენისთვის რაც ვარესი იქნება საქართველოში დგომარეობა, მაგენ საწყობს, რომ აი რაღაც საწინამდებო გუუკეთონ და შეცვალონ რამენად ეს თავრობა. კიდევ ერთ რაღაცას გაგბოდიში გაგამთხილებ. აი რაც ხდება, თქვი მე იმ ტელევიზიაში, აი თავარ ტელევიზიაში რომ არაჩვენეს დიდი სიხარული, ვარამიას არხე. დიდი სიფატის, ხო, იგიც მე ხომ არ უნდა შემეფურთხა მაგალითად იმ ვარამიასაც და იგენსაც, რაც არ მისული ვიყავი, მაგრამ მე დავაფასე ეს კონსერვატორი, მე ვთქვი, იქნებ იგენმა გაიგონ რამე.
მაგრამ არ გეგეს, მე ეგისრო დღეს რეალურად საქართველოს განდიდი სიხეფათის ქვეშ. მარტო თურქეთზე იმეზე არა ლაპარაკი. დღეს მიშას დესტრუქტურული ძალები მუშაობენ. დღეს რეალურად მაგენი ამზადებენ ზონდერებს. რაც მე ინფორმაცია მაქვს ჩემი მეგობრებიდან და იქიდანაც. ეგენი ამზადებენ პოლონეთში და ბელგიაში ზონდერებს. ერთ 300 კაცამდე აფინანსებენ შეიყვანეს ის უმეტესად უკრაინის ხალხი ვინც ნუ ეს არ ვიცოდი ჩვენ მართლა და არისო ეს რეალურად ამზადებენ და აგერ აგერ უკრაინაში როგორც მე ვიცი აი გიორგობას დოსოსამობერს აპირებენ აი სიტუაციის ატეხება და შემოსლა აქა და გადაბრუნების გაკეთება ზუსტად მაგას აკეთებენ ინტერნეტშია ხომერიკის რომ მაგას ამობს და მოვა ეთყვის სხვა არ ეთყვის და სხვა სიტუაციებში აი ძალიან საინტერესო რაღაცას იძახი საინტერესო კიდე და გვარებიც ვინც იქ ამზადებს და აბრინდ ახლა ეს აქ დავასახელო ტრიბუნდან რაც საჭირო ვინც ამზადებს იქ და ვინც განს ბელგიაში და პოლონეთში ბელგიაში და პოლონეთში ზუსტად ეს არის უბედურება მაგენი არ დაწყნარდებიან მაგენი მუშაობენ მაგენს ძალაც აქვს რეალური დაფინანსება აქვს და ყველაფერი აქვს იმისათვის და იმედო კიდევ ერთხელ ხო ჩვენ სამრობოს პურადგებით იყოს და მეაქციოს მაგას ანუ ბატონ ვლადიმერ 23 ნოემბერს ესე იგი პოლონეთიდან და ბელგიიდან შემოიყვანენ ესე იგი შემოიყვანენ როგორც მე ვიცი კიდევ ერთხელ გესმის მე პროროკი არა ვარ ხო როგორც მე ვიცი რა ინფორმაცია აფერ გეგმები იყო იქნებ შეცინო მაგრამ თურქეთი უნდა შემოსულიყონ ჩირის ბატონი ჩირის თურქი ჩირის ბატონი ოდა აქ მოსლა და ზეწოლა. აქაც უკვენ არიან ისინი, ვინც მუშაობენ, უკრაინელები, ვინც ადრე იყო აქ სემენჩენკო დაჭერილი და ეგენი. ეგენის ხალხი მუშაობს აქ. ეგენი მუშაობენ, ამზადებენ, რომ ძალობრივად აი დაუყენონ მაგას. ეს არის უბედურება და არავინ მაგას არ უყურებს. და არც არავინ არ ამობს. ახლა მერე ჩვენ უშიშროება ძინავს, არიციან ეგ ინფორმაციები. არ ვიცი, იქნებ ქონდნენ, იქნებ მუშაობენ, მაგრამ ჩვენ მაინც საზოგადოებას უნდა ეცოდეს მაგი და უნდა იყოს მსად. თუ არიციან გაიგონ და მიიღონ უბრალოდ თქვენ აი ეხა რო ჩამოდიხართ აქ საქართველოსში ბოლოს როდის იყავით ეხა რა ჩამოხედით ეხა მე მაისში ვიყავ აი ხელისუფლებასთან თუ გაქვთ რამე აი დიალოგი აი ძალიან საინტერესოა აი მეკითხებიან ხელისუფლებასთან სამწუხაროდ არ ამახ ალბათ იმ ხელისუფლებას ეშინია დიალოგის მაგი კი არა ბატონი გახარია თვალში თვალებით არ მენახია ბატონი ბიძი თვალებით ნახე რომ ვიყავი გონიზიაბაზე იყო 26 მაისი და თავისუფლების დღე შორიდან ნახე და ის სულ არ მენახია თვალითაც ვიცი რომ რუსეთში მუშაობდა ძალიან კვირადი კაცი იყო ლექტორიც იყო გიმოში და იქ მაგრამ არ მენახია მე ვკითხებიან აი იმ ტელევიზიაში რომ ვიყავს 10-12 საკითხი სპეციალურად გახარიას წინამდე აბა რა სიტყვის აბა გახარიას როცა რა უნდა ვთქვა, ჯერეთი არ ვიცნობ, ვიცი რომ წვიანი კაცია, უყურებ უთვალისწინებს რას აკეთებს. სტორსნობის აკეთებს, აბა რატო ცდილობს და მე იმედი მაქვს, როგორც ვთქვი, რომ რეალურად მისცემენ საშუალებას და იმასაც იმდენი პატრიოტიზმის და გონება, რომ დიდ დონეზე შეხვედრა გააკეთონ, რაც საქართველოს დღეს სჭირდება. რატომ შეიძლება მაგის, რატომ შეიძლება ლაპარაკი ის რუბაზონ ვინ უნდა ელაპარაკოს პუტინს და მედვედევს გადააყლაპიან. რას გადააყლაპიან? ვისაც არ თავისი სათქმელი იმას იტყვის, არა? ის იტყვის თავის ინტერესებს. და ეს სისულელეა. არა, დემეტრე თავდადებული რომ მიდიოდა იმაში გურდოში იცოდა რომ სიკტილიელა და წავიდა. ეხლა დღეს რუსეთში წასვით არავის არ მოკლავს. რა თქმა უნდა, სისულელეა. შვილებსაც აგზავნიან თავსდებდნენ ყველაფერს. თავებს დიპლომატია ხო ლაპარაკობდნენ კი ხო, კლავდნენ იმას და მაინც ლაპარაკობდნენ და მიდიოდნენ. იმიტომ უდიალოგოთ არაფერი არ გაკეთდებოდა. აი, ბატონო, ეხლა რა მაინტერესებს? აი, ნუ ყველაზე ყველაფრის უბედურება, გარეჯის თემა, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ქართული პროდუქცია რო ჩაწოლილია დასავლეთ საქართველოს მტარი არის ფაქტიურად. აი, ყველა ლაპარაკობს ამაზე და მე ყოველთვის ამ ყველაფრის გასაღები არის რუსეთის მეცმეთ ახვევით ალბათ და მაგრამ აი სამწუხაროდ მომავალი თაობაც მოწამლეს. იცით, აი ისეთი თაობა მოდის, რომელმაც აი სიტყვაზე არიცის რეალიები, იმიტომ რომ აი ზომბირება, აი გებელსმა თქვა მომეცი საინფორმაციო საშუალებები და ყორების კონტება თქვა საზოგადოებასო, ხო? ხო და მოწამლეს ამათმა მომავალი თაობა. დიდი ნაწილი არა, მაგრამ ეს გარკვეული ნაწილი, ვერ ვიტყვი რა ყველა. რა თქმა უნდა.
ძალიან თუ კი ეს პროცესები აი ძალიან მალე არ გადაწყდება, მე ძალიან უფრო გაჭირდება რაღაცა დიალოგის მონახვა. აი იქ ეხლა ჩვენი დიასპორა არის ძალიან დიდი, 700,000 კაცამდეა ისა და თავიდან ამ 2000 ვის მე რაღაც უფრო გართულდა მდგომარეობა იქ ონიშენკოს რაღაცა სანქციები დააწესა რაღაცა. დღეს როგორი მდგომარეობა აი ქართველების ეხა თუ გაქვთ აი როგორ ცხოვრობენ და აი სამ გარკვეულ წილად მათი ყოფა როგორი არის ქართველების? ქართველებს შვენერა ცხოვრობენ რუსეთში, არავინ არ ავებენ წორო. ო რა ვიწროებენ აი. ხო, არა, არა. თავის ბიზნესებიც აქვს და შოუ ბიზნესია რა მხედა და რა ხდება ყველაფერი თქვენს შვენერა ციცით და ახალგაზრდობაზე თქვენ ძალიან სწორად თქვით. მე ყველაზე მეტი მაღაზი მკივო გული და იგენის ბრალიც არა, იგენის უბიზო რეჟიმი რომ არ უნახიენს რუსეთი რა არის, არიციენ. სამწუხაროდ ისე ამურეცხეს ტვინი რომ ჩვენი ახალგაზრდობა თავისი ისტორიაც არიცის რუსეთს და ქართველების კავშირების და ეგინის ისტორია რომ არიცის. თავისი სახელმწიფოს ისტორია არიცის რომ იცოდეს, ეცოდენება რუსის როლიც და ეცოდენება რა არის თურქეთი, ეცოდენება რა არის ამერიკა და ვიზდე ეხმარა რომ როდის გამეყვანა დანგრევის გარდა ვინმე ამერიკა ასპარეზზე და განვითარებაზე. ეს არის უბედურება და ჩვენ რეალურად ძალიან ნიჭიერი ვართ. ქართველებზე ნიჭიერი და მაგარი არავინ არა, მაგრამ აი ას წილშლიენ, აი ლგბტ თუ რა ჯანდაბა ვიშვებენ ში თუ დებიან ჩვენ ჩვენი ტრადიციები დავკარქოთ, ჩვენი ქართველობა დავკარქოთ, აგერ უნამუსო დაწირაკები ბოშები, აი მე მცხვენია დღეს ქართველი ვარ რომ აი ქართველი ქალები გამოდიან და კაცებზე ვარესი უნამუსოები და კაცებზე არ ვარო სოციალურ ქსელში ტრიალებს ბოდიში აი ხოშტარიას თანაშემწემ იმ ქალბატონმა როგორ დაგირეკა და შეურაცხყოფა მოგაყენა მე მაგ მაიმუნებს ხოშტარიას ის არ თანაშემწემ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ეს ნაცნობდროობის წევრი რა თქმა უნდა და ეს არის ჩვენი სიცხვილი რომ ქართველი ქალი გამოვადა დეწყებს მითონ გმირია ზოცხა ტელეფონი ჩუჩუ გინებოს და მე არც მომისმენია რა მითხა მე თქვი გაიმეროთ ვინ ხართ ვერ გევიგე და გამოთიშა და კიდე გეიმეორა ის რაც მე მერე გევიგე იმაში ეს არის ვაშკაცობა რა შეაგინე მითონ და იჭვიანი ხარ და კარგი ხარ ეს სიცხვილია ჩვენი ნამუსისთვის და აი ხა ჩვენ მოლდოვის მაგალითი ავიღე კაცო იაპონელებს რუსეთს ოკუპირებული აქვს ეს ჩვენი ტერიტორია. ნუ წარმეული არ არის ოკუპირებასა და ანექსიას შორის დიდი განსხვავება, ხო? იაპონიის კუნძულები თქვენ კარგად ცითით, არა იაპონელები ელაპარაკებია უკვე საუკუნეებია, ელაპარაკებენ და ყველა ქვეყანა რუსეთთან პრეტენზიები ბევრს აქვს ტერიტორიულ რუსეთთან. იაპონიას აქვს, მოლდოვას აქვს. ეხლა აზერბაიჯანის საკითხიც ხო რუსეთის შარებით, ეხლა სომხები რა ყარაბაღის სამღებები იყვნენ, რუსეთი რო არ დახმარებოდა ამ ომში, ხო? ხო და ჩვენც მაგას ვლაპარაკობდა. აი ორჯერ, ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ ორჯერ 2-4. აი მთელი აი ნორმალური და ესენი გვემუნებიან ორჯერ 2-5 არის. სამწუხაროდ ასე კიდევ ერთ ორ სიტყვას ახალგაზრდობაზე რომ თქვით. აი დღეს ახალციხეში რომ შეიქმნა ახალი ორგანიზაცია, ეგ ბატონი გოჩა ფარულაშვილი არის. ხელმძღვანელი იმ ჯგუფის და თვითონ აიღო და გადამს 50 მოსაწვევი რუსი ბოლშევიკებისთვის. გადაეცითო ბატონ ვლადიმერ ბატონ პუტინს ან იმ გიგის ვინც მაგას აკეთებს და ვესტუმრები პატიჯებ 50 რუს ბაღანას 50 ქართულ ბაღანას მე ვიპატიჯებ ჩემი ხარჯით და ერთად იცხოვრონ გაუგონ ერთმანეთი ნახონ თქვან თავისი ჯავრი თავისი პრეტენზიები დამეგობრდნენ და ამიციცხება ყველაფერი ამიციცხება ზუსტად არაფერი გვიდათ ეს იყოს და რაც მაგრამ ისე პროპაგანდას ახსენეთ ბატონ ეს პროპაგანდა აი ეხა ეს რო აი გავრილოვის ღამე რომ მოხდა ეხა ცოტა ამლაშებს იქ რუსული მედია იქ ხაბურძანია იყო ტელევიზორში და აი რუსებს ჩაგრავენ არც ერთ რუსტურის ხელი არ მოუკიდიათ ხო და აი ისეთი პროპაგანდა წავიდა ისეთი პროპაგანდა წავიდა კი ის იქ ნაცემმა რაღაცა ჩაატარეს გასაგებია და აი ცოტა გულდასაწყვეტია ეს ყველაფერი რუსულ მედიაში და რაღაცა იქაც რო გარღვევა მოხდეს აი მე ხარ უყურებ ORT-ზე, NTV-ზე ტოკშოუებს უკრაინა რომელიც თვლი რომელსაც აი სერიოზული პრობლემები აქვს ომშია ჩართული ფაქტობრივად უკრაინელი პოლიტიკოსები გამოდიან კაცო იქა და ლაპარაკობენ და იქნება აი არ არის მოთხოვნილება რომ ქართველი პოლიტიკოსებიც იქ ჩაერთონ ამ იმაში რომ გააგებინონ ამ რუსებს ჩვენი დამცველ ჩვენი ინტერესების ლობისტები იქ არ არის თქვენ სამწუხაროდ თქვენ ისე აქტიურად არ ახართ ამ ტოკშოუებში. არა, მე კი არა ვარ ტელევიზია ჩემი კი არა. როცა დამპატიჯებენ მე ვიზიარებ. ხო არა, მაგას ვიძახი. ჩემი პოზიცია მე მგონი ყველა მიცის. მე იქ თავსეც დავახურე ვინც არ უნდა იყოს. მე მარტო საქართველოს ინტერესზე და იმგიც 100-ჯერ ვთქვი და ჩემი მოთხოვნები იყო მიმართული პუტინის ხელში რომ არ გააკეთოს რამენერის დაბიჯების სანქციების და ეგენის და მაგიც არის რეალური. გვისმენენ მაგალითს.
თორა ამხელა გინების და ამფერი ოფაქსების როცა რაც გავრილოვს გუუკეთეს ეს ისე კი რუსეთს გუუკეთეს თორა გავრილოვი მშვენიერი ადამიანი აქ დაბადებული გაზრდილი ადამიანი რომელსაც სიკეთე უნდოდა და აი უნდა გამეჩინება თავი რომ მე დავალაგე არა ქუთაისელია ქუთაისელი ხო და ესე იგი ყველა ესე იგი ლავროვიც პლეხანოველია გავრილოვი ის არის ბას ხო და ეს არ უბედერო დაინტერესოთ ეს ხალხი ყველა მივცეთ საშუალება რომ ხალხი გააკეთონ ეს ხალხი და ჩვენ ეგენს ვემტერებთ ვინც იქ არის და უნდა რატომ უნდა ჩამოვრო ეს არის ჩვენი უბედურება რა ვიცი ბევრი სალაპარაკო მაქვს ბევრს ყველაფერს ვერ იყვი და აი თქვენი გერმები რა ეხა თქვენ ხართ ამ რუსი და ქართული ხალხის ერთიანობის ფონდის ისა ნუ და აქტიურად მუშობ რა მე აი ეს გეგმები თუ გავთ გაწერილი აი რაღაც ღონისძიებები რას გეგმავთ სამომავლოდ ჩვენი ღონისძიებები ახლა გარდა სახალხო პოლიტიკის ჩვენ ძალიან ბევრს ვატარებთ რუსეთში ღონისძიებებს აი კულტურული ღონისძიებები აი სამწუხაროდ არ წამოვიღო ჩვენ ახალ ახალი წიგნი მოამზადეთ ჩვენ კულტურულ შეხვედრებს მუსიკალურ შეხვედრებს მეცნიერთა შეხვედრებს ვაკეთებთ იმ ზუსტად იმისათვის რომ ეს კავშირი არ მოწყდეს ჩვენ ხალხს უნდა ერთმანეთში კავშირი და ეს ძალიან არის საჭირო და ძალიან დიდი მოთხოვნება აქვს ზუსტად ამას ვემსახურები კულტურულ ხაზს ეკონომიური ხაზიცაც სადაც შეგვიძლია ჩვენ ვეხმარებით ჩვენ ბიზნესმენებსაც ჩვენ ვაკეთებთ იმას რომ აი ზუსტად როგორც თქვენ თქვით ქართულ ადამიანს იქ არ შეეხოს არავინ რაღაცა სახეფათი არ ქონდნენ არ შეავეწრონ რაღაც საკითხებში და ზუსტად ეს არის ჩვენი საქმე და ახლა გეიხსნა უფრო ფართო ასპარეზი აქ გამოჩნდა ორგანიზაციები და ხალხის მოთხოვნით, რომელიც ზუსტად მაგსაკეთ საკეთება. ალბათ ახლა გავიერთიანდებით უფრო, ალბათ ახლა აქაც ჩავატარებთ ღონისძიებებს უფრო ჩამოვიყვანთ. აი რა მოხდა? ხომ რა ქუთაისში სახეობები ჩამოვიდნენ, თეატრი ჩამოვიდა. ეს სირცხვილი არა, ეს სისულელე ვაფშე არ არის. ხო, ჩამოვიდნენ. სახეობებს რომულში შენ ჩამოსლას და რაცხას ლაპარაკ. ეს არის ჩვენი უბედურება და შენი სირცხვილი. ეს გმირობა კი არა, კიდევ ერთხელ ეს თუ ხარ გმირი ბიჭო სად მიდი და აი მაყურებელმაც რო იცოდეს ეხა თქვენ ქუთაისში ჩამოვიდა რუსი მსახიობები და მიუვარდნენ და ოკუპანტები ეძახეს აი ნუ სამარცხვინოა ეხა არ ვიცი და ტურისტებზე მე დავთქვა ეგ ბოდიში ტურისტებზე მე დავთქვა რეალურად არც ერთი ტურისტი მაგას სულ პირი ვარ და მამოფიქ და იმ შვედიერად ციციენ მე ვთქარი არასწორად გააკეთეთ რატომ რას და რას სახეფათია ვინ უშლის ტურისტებს არც ერთი შემთხვევა არ იყო რომ საქართველოსში რა ხმო აფხაზეთში 1000-ობით ხდება ეს შემთხვევები რომ რუსებს რა ვიცი царцаვე და ყველაფერს უკეთებენ და საქართველოსში ეს არ არის იმიტომ ჩვენ მაინც ცივილიზებული ხალხი ვართ ჩვენ მშვენიერად გვესმის რომ რუსი ტურისტი ჯერ ერთი მართლა დიდებულია მეორეთი კი ჩვენი პარტნიორი იყო ხალხს რას ვერჩი ჩვენ და შეღავაცაც მოგვიტანს და ეკონომიურად განვითარებასაც და აი ეს წრები რაც გააკეთეს შიგან დღეს აი ეს ივნისის ღონისძიებები და იმით იმან ჩააშალეს ის ჩვენი კავშირი და გამოგწიეს უკან იმ ნაბიჯებზე რაც მივდიოდით აი გინდუვიზო რეჟიმი და გინდ ეკონომიკის განვითარება აი ხა ფაქტორი რა უქნეს კონკრეტულად 2 მილიარდამდე დაკარგა ხალხი მილიარდამდე დაკარგა ხალხი ხალხმა სესხები იყო კურორტულ სეზონს ემზადებოდა ყველაფერი და აი რა უქნა აი მაგან ხნა ზუსტად აი მაგენ მაგნა მაგი და იმიტომ არ არიან დაინტერესებული საქართველოს განვითარებაზე ხალხმა რომ რაცა შეგავათი მიიღოს და თავრობაც საჩვენოს თავისი სამუშაო. ზუსტად ჩვენ ვართ ჩვენი თავის წრები სამწუხაროდ. აი ხა თქვენ როგორ ფიქრობთ? ნუ მაინც იმედიანად რომ დავემშვიდობოთ, ბევრი არ დაგჭირდება. ანუ თქვენ მე მგონი ფრენები აღდგება ხა მალე, ხო? მალე ხან შეადგება და მე მგონი ჩვენ კიდო იმ უვიზო რეჟიმსაც, იმ უვიზო რეჟიმსაც დაუბრუნდება. აი ეს შეხვედრა რო ახსენეთ თქვენ რა ინფორმაცია აქვს? აი ეს ორი პირველი პირი შეხვედრა, პირველი პირი. ეს თუ იქნება კიდევ ერთხელ. აი თქვენ იქნება თუ გაქვთ ინფორმაცია? მე მაგ ინფორმაცია ახლა იმ დონეზე ისტარ შევდება და აზო ინფორმაცია მე მაგ გრძნობა მაგის სასწაულს. ნუ როგორი გრძნობა გაქვთ რო იქნება? მაგრამ იქნება. იმიტომ რომ ჩვენ უკვე იმ საზღვაზე ვართ მისული არ დევიგრევით თლათ. აგერ იმის გამცხადების მერე ახლა ვის უნდა კონდეს ილუზიები რომ ჩვენ შეჭდებით ამერიკას დატიეთო სამაჩაბლო დაიმიწყეთო და მე აქ შემოვალო და ჩემ ბაზებს დავაყენო და მე რუსეთი ბოლომდე პაჩიკოს გარბონივი დაგშლის ბოდიში რომ თქვა ამ სიტყვაზე ხომ უნდა ეს მოდენ მაგრამ მოკენ აჩვენეს თავისი სახე ეგერ ქურდისტანზეც არ ვამობ და ყველა სხვა საკითხებზეც და ჩვენ კიდე რაღაცას ვჯერეთ და ჩვენ ხალხს ვატყულებთ და ეს გვინდათ და სწორი ხართ, ჩვენ უნდა დავიწყოთ დიალოგი. მე მჯერა რომ დიალოგი იქნება.
მე ვიცი რომ ხალხს აქვს დიდი მოთხოვნა მეგობრობის, ეკონომიკური ურთიერთობის და ყველაფერს და მე მგონი ჩვენ მაგას მივაღწევთ, თუ ჭკუა ვიხმარეთ, თუ ჩვენი ოპოზიცია დაჭკვიან და ანდა თუ თავრობამ დააჭკვიან ეს ოპოზიცია. დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ, ჩვენი სტუმარი გახსართ ბატონო მეგობრო, რუსი და ქართული ხალხის ერთიანობის ფონდის ხელმძღვანელი ვლადიმერ ხომერიკი და მე მინდა ერთი რამე გითხრათ. თუ აი ეს კაცი რასაც იძახის რომ ქართველი და რუსი ხალხის ერთიანობა უნდა იყოს იმ კუთხით, რომ ჩვენ აღვადგინოთ ერთობა და დიალოგი უნდა იყოს, ეს არის აგენტობა, მაშინ მეც ვარ კრემლის აგენტი, იმიტომ რომ საქართველოსა და რუსეთის დიალოგის გარეშე ვერც აფხაზეთს დავინახავთ, ვერც სამაჩაბლოს და მალე ბათუმსაც ვეღარ დავინახავთ და თბილისსაც ვერ დავინახავთ. იმიტომ რომ ეს არის ქვაკუთხედი. ერეკლე მეფემ, რაც გადადგა ნაბიჯი, იმან გადაარჩინა საქართველო. და აი ზუსტად იმ მიჯნაზე ვართ უკვე. მაშინ ხო ვიყავით 500000. მალე 500000 გავხდებით, იმიტომ რომ გაიხედეთ ყველა მეორე გარბის სამქვეყნიდან. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს.